ოსახა კი ბათუმელ წარმატებულ მოსწავლეს ეგი ამბობთ რომელმაც საკუთარი შესაძლებლობები ქვეყნის საზღვრებს გარეთ უკვე გაიტანა გიორგი დარჩიძე ამჟამად დედაქალაქში სწავლობს ის ევროპული სკოლის საერთაშორისო ბაკალავრიატის პროგრამის მეათე კლასის მოსწავლეა ამ პროგრამის ფარგლებში მან შექმნა პერსონალური პროექტი გრადის სკოლის მშენებლობის დანერგვა როგორც კლიმატის შეცვლის მეცნიერულად გადაჭრის გზა რომელიც უკვე გაეროშიც წარადგინა საკუთარი იდეის განსახორციელებლად გიორგი მაჭარის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან კონსულტაციის შედეგად დაბა შუახევის სკოლის ამორტიზებული შენობა შეარჩია და მის ჩასანაცვლებლად შექმნა ინოვაციური პროექტი რომელმაც მოწონება და მხარდაჭერა საერთაშორისო დონეზე უკვე მოიპოვა რამდენად განხორციელდება ეს პროექტი მომავლის საქმე ამჟამად კი 15 წლის მოზარდის მიღწევებსა და მის მიერ შექმნილ პროექტზე გიამბობთ რეალურად მე შემეძლო ამეშენებია მწვანე სახლი როგორ რომის მაგალითიც გვაქვს ბაკურციხეში შემეძლო ამეშენებია მწვანე სასტუმრო ტურიზმის განვითარების ხრით მაგრამ მე ვთვლი რომ თუ ჩვენ გვინდა რომ შევცვალოთ აზროვნება ეს უნდა დაიწყოს სკოლიდან და ამის მაგალითი უნდა იყოს სკოლა ამჯერ ბეტონის და კირიცემენტის ნაცვლად ასეთია ახალი სამშენებლო იდეა, რომელზეც 15 წლის გიორგი დარჩიძე მუშაობს. წარმატებულ ბათუმელ მოსწავლეს ინოვაციური პროექტის ყველა მნიშვნელოვანი დეტალი უკვე დაზუსტებული აქვს. ამბობს, რომ საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით მისი ჩანაფიქრის ქართულ სინამდვილეში განხორციელება სრულიად რეალურია. ჩემი სკოლა წარმომიდგენია მწვანე გარემოში რა თქმა უნდა. წარმოიდგინეია ისეთი სამშენებლო მასალებით, რომელიც არის ვოქსური, ანუ არ შეიცავს ტოქსიკურ მასალებს, არანაირად და ჰაერი არ არის დაბინძურებული ისევ სკოლაში. წარმოიდგინეია კლასები, რომელშიც არის გათბობა ნორმალური, ყოველას მიეწოდება ელექტროენერგია. მწვანე სკოლის მთავარი უპირატესობები ენერგოეფექტურობა და ეკოლოგიურად სუფთა გარემოა. გიორგის თქმით, ამას ის სამშენებლო მასალები უზრუნველყოფს, რომლებიც ამ შემთხვევაში გამოიყენება. ახალგაზრდა ინოვატორი განმარტავს, რომ ასეთი ნაგებობები მდგრადობისა და უსაფრთხოების თვალსაზრისითაც გამოირჩევა. სრულიად უსაფრთხოა ნამდვილად აშენებული სახლი, იმიტომ რომ კედლები 1 მეტრიანი იქნება. თერმოიზოლაციისთვისაც ძალიან კარგია ეს და უსაფრთხოებისთვისაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ 100 წლის შემდეგ უკვე ნამჯა და კირი იქცევა ქვად და მას ვერაფერი აღარ განადგურებს. Ну, რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ ხარჯებიც და მწვანე მშენებლობა ამაშიც გვეხმარება. იმიტომ რომ ენერგოეფექტურობის ძალიან ბევრი ხერხი იქნება გამოყენებული, თუნდაც თოიზოლაცია, თუნდაც ენერგიის გამომუშავებელი მზის პანელები და ცხელი წყლის გამათბობლები. ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო პროექტია, თუმცა მე როგორც ვიცი, არათუ ჩვენს რეგიონში, საქართველოში მსგავსი პროექტი ჯერ არ ყოფილა და ამდენად რეალური გამოცდილებიდან გამომდინარე შეიძლება ვერ გითხრათ, მაგრამ აი ის ასპექტები, რაზედაც მათ ისაუბრეს პროექტთან დაკავშირებით, ჩემი აზრით მოსაწონია. სივრცე, სადაც გიორგის მწვანე სკოლის იდეის განხორციელება წარმოუდგენია, დაბა შუახევის საჯარო სკოლაა. ეს ადგილი მან მას შემდეგ შეარჩია, რაც გაიგო, რომ შენობა რეაბილიტაციას აღარ ექვემდებარებოდა. ამის გარკვევიდან მალევე პროექტი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს წარუდგინა. მოწონების შემთხვევაში კი მზად არის დაინტერესებულ პირებს ექსპლუატაციის წესებით ასწავლოს. წარმშობილს, როდესაც აშენებ, მას მოვლაც ჭირდება და ბევრი რაღაცის გათვალისწინება. ამიტომაც თუ ეს სკოლა აშენდება, მაქვს გეგმაში, რომ მასწავლებლებს და თვითონ ამ სკოლის დირექციას ყოველს გავაცნო, თუ როგორ შეიძლება ამ სკოლის მოვლა. თუ სკოლა და შენობა ძალიან კარგად იქნება მოვლილი და იქნება ყველაფერი გათვალისწინებული, შეიძლება საუკუნეების კი გაძლოს. ძირითადად მწვანე შენობების აშენება ჩნდება 20%-ით ძვირი ვიდრე რეალურად ნორმალურ შენობებს, რომლებსაც ჩვენ ვაშენებთ, მაგრამ 50%-ით გინახავდება შემდეგ გადასახადები. არ შეხვედრია რაიმე მინუსი, რომელიც დიდ პრობლემას წარმოადგენდეს, მაგრამ როდესაც დღევანდელი სკოლები და შენობები გამოიკვლია, ანუ შედარება მქონდას და ძალიან მეორე მინუსი აქვს. მწვანე სკოლის პროექტზე მუშაობა გიორგიმ 6 თვის წინ დაიწყო. მას შემდეგ რაც სასწავლებლად დედაქალაქში გადავიდა და საერთაშორისო ბაკალავრიატის, ეგრეთ წოდებულ IB-ს პროგრამაში ჩაერთო. პროექტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ გიორგის არჩევანი სასწავლო კომპონენტის ფარგლებში სწორედ ამ საკითხით დაინტერესებული იყო, შემთხვევითი არ ყოფილა. ახსენიშნავია ისიც, რომ მუშაობის პროცესში იდეა სპეციალისტებსაც გააცნეს და მოწონებაც დაიმსახურეს. გიორგი მიცოდა რა უნდა
ეკოლოგია, მშენებლობა და სკოლა. ეს სამი კომპონენტი იყო ის იდეა, რომლითაც გიორგი მოვიდა ჩემთან. Ну, მე პროექტის ხელმძღვანელობის გამოცდილება მქონდა და ჩვენ დავიწყეთ ძიება, რა შეიძლება აქედან გაკეთებულიყო. გიორგიმ ერთადერთი რაც ყარად იცოდა, იყო რომ მას უნდა დააჭერესთან დაკავშირებული ყოფილიყო ეს პროექტი, იმიტომ რომ გიორგის სამყაროს ცენტრი არის აჭარა. გიორგის ინოვაციურ მიდგომებს აქტიური მხარდამჭერები ჰყავს ოჯახშიც. მშობლებთან ერთად ერთადერთ ძმას დებიც გულ შემატკივრობენ. თამთა ამბობს, რომ გიორგის განვითარების დიდი პოტენციალი გააჩნია და მისგან ყოველთვის კიდე უფრო მეტ ცდილობდებიან. ახო ერთერთობა გვაქვს ძალიან და შრომის მოყარეა. მეგობრულია ძალიან. მათემატიკური ნიჭი ქონდა, ყოველთვის ნიჭიერი იყო ძალიან და ძალიან კარგი ჩანაფიქრია და აი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ განხორციელდება და კარგად დამთავრდება ყველაფერი. გიორგი ახლა თბილისის ევროპული სკოლის მეათე კლასის მოსწავლეა. სტუმრობისას გაგვიმხილა, რომ ინოვაციები მისი ერთადერთი გატაცება არ არის. უყვარს მუსიკა და პოეზია, თავისუფალ დროს კი უმეტესწილად კითხვაში ატარებს. მისთვის საუკეთესო პერიოდი უმცროს დასთან ნიაკოსთან თამაშია, თუმცა დატვირთული გრაფიკის გამო ბოლო დროს ამას ხშირად ვერ ახერხებს. ამბობს, რომ სწავლის გაგრძელება საზღვარგარეთ სურს და ამისთვის მზადება უკვე დაიწყო. ულშემატკი არის ალბათ და ჩემია, სულ აინტერესებს როგორ მიდის ჩემი პროექტები, როგორ ვახორციელებათ და ნუ აზრი ყველაფერი აინტერესებს, მაგრამ მასევე ხოლმე წავს მამა ჩემი, ხშირად ჭირდება მისი დახმარება და მისი რჩევა და სულ ძალიან ჩემთვის, სულ მზადარი რომ დამეხმაროს. წონა სკოლის პროექტი გიორგიმ ახლახან შტატებში წარადგინა და მოწონებაც დაიმსახურა. რაც შეეხება იდეის აჭარაში განხილვას, პრეზენტაცია განათლების სამინისტროში 12 მარტს არის დაგეგმილი. რით დამთავრდება შეხვედრა პროგნოზი უჭირს, თუმცა დაბაშუახევის სკოლის მოსწავლეებს დაფაზე იმედიანი წარწერა უკვე დაუტოვა. წარმატებები გიორგის და მის პროექტ